ვაგრძელებთ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს, ვაგრძელებთ ჩვენს სტუმართან ერთად ანი ნასრაშვილი, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტი, მკვლევარი არის ჩვენს სტუდიაში ახლა. მოგესალმებით, ქალბატონო ანი. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს. დიდი მადლობა მოგზანებისთვის და ვაგრძელებთ ჩვენ თემას, შეწყალების საკითხებს საუბრობთ. თუკი ახლა შემოგვერთით, კიდევ ერთხელ გეტყვით, ეს არის საქართველოს პრეზიდენტის უფლება კონსტიტუციით განსაზღვრული, კონსტიტუციის 52 მუხლში, წინანდელ კონსტიტუციაში სხვა მუხლი იყო ნომრით. კერძოდ პრეზიდენტის უფლებამოსილებების თავში წერია, არის ასეთი ასე ვთქვათ, ჩანაწერი: პრეზიდენტის უფლებამოსილებები ერთ-ერთი არის შეიძლება მსჯავრდებულებს. შემდეგ დღემდე არ შეცვლილა ყოველ შემთხვევაში და ამაზე მინდა სწორედ ჩვენი იურისტის სტუმრის პასუხი. 2014 წელს საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა გამოსცა ბრძანებულება შეწყალების წესის დამტკიცების შესახებ. 2014 წლამდე 2004 წელს იყო მიხეილ სააკაშვილის ბრძანებულება ასევე ამ წესის შესახებ. მე ჩემი კითხვა არის, ვიდრე ახლანდელი პრეზიდენტი რაიმეს არ შეცვლის ამ კუთხით, არის თუ არა მოქმედი 2014 წლის ბრძანებულება, რომელშიც არის განსაზღვრული კომისიის მუშაობა, შედგენა და ყველაფერი დეტალურად? კი ბატონო, 2014 წლის. ანუ ჩვენ გვაქვს თუ არა, ასე ვთქვათ, კანონიერი მოლოდინი საზოგადოებას, რომ პრეზიდენტმა ვიცით რომ დაითხოვა კომისია, ბატონო მაზვიადმა აღნიშნა წინანაწილში, რომ ჩვენ შევუწყეთ ხელი და არავინ გაჯიქებულა და დატოვეს კომისიის წევრებმა ეს ჯგუფი, მაგრამ მექანიზმი არსებობს კანონმდებლობით. უბრალოდ კომისია კანონმდებლობაში ბრძანებულების მიხედვით არის, მაგრამ პრაქტიკულად არ არის. დიახ. ბრძანებულებით დავიწყე პირველ რიგში. 2004 წლის ბრძანებულება შეიცვალა 2014 წლის პრეზიდენტის ბრძანებულებით და უნდა ითქვას, რომ გარკვეულწილად უკეთესად მოწესრიგდა შეწყალებასთან დაკავშირებული საკითხები, მათ შორის შეწყალების კომისიის დაკომპლექტება, გარდა ამისა შეიცვალა გარკვეული საფუძვლები, რომლითაც მსჯავრდებულებს უფრო მეტი ფორმალური შესაძლებლობა მიეცათ, რომ მიმართონ პრეზიდენტს შეწყალების თხოვნით. და დიახ, ეს ბრძანებულება დღემდე არის მოქმედი. თუმცა პრეზიდენტის ინაუგურაციიდან პარლამენტში პირველივე წარდგენისთანავე ჩვენ ვნახეთ, რომ მან გამოხატა სურვილი შეწყალებასთან დაკავშირებით გარკვეული რეფორმის გატარების შესახებ, დაითხოვა მოქმედი შეწყალების კომისია და წევრები და ამის შემდგომ გავიდა დაახლოებით 9 თვე. ჩვენ დავინტერესდით, პერიოდულად ვინტერესდებოდით რა როგორ მიდიოდა ეს შეწყალების რეფორმა და ვითხოვდით ინფორმაციას პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან. მათ შორის მას სურდა, რომ შეწყალების უფლებამოსილება გარკვეულწილად გადაენაწილებინა სხვადასხვა უწყებებზე. იუსტიციის სამინისტროს ასახელებდა ერთ-ერთ წამყვან უწყებად, რომლის ფარგლებშიც უნდა განხილულიყო შეწყალების განცხადებები, თუმცა დღემდე ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, როგორ მიდის ეს პროცესი. კონდა თუ არა მას და აქვს თუ არა მას ამის უფლება. ვგულისხმობ სხვა სახელმწიფო უწყებაზე გადაანაწილოს, არ შექმნას კომისია იმ სახით, როგორც ის იყო პრეზიდენტთან კომისია არსებული და წავიდეს, ასე ვთქვათ, სხვა უწყებაში გადაანაწილოს ეს თავის უფლებამოსილების აღსრულების მექანიზმი. შეწყალების უფლებამოსილების გამოყენებასთან დაკავშირებით არსებობს სხვადასხვა ქვეყნის სხვადასხვა მოდელი. მათ შორის საერთაშორისო პრაქტიკა იცნობს ისეთ შემთხვევებსაც, მაგალითად ჩეხეთის რესპუბლიკაში, რომ პრეზიდენტი ამ თავის შეწყალების ექსკლუზიურ უფლებამოსილებას უნაწილებს სხვა უწყებებს, იმ შემთხვევაშიც მაგალითად იუსტიციის სამინისტროს. ანუ პრეზიდენტს აქვს უფლება რიგ შემთხვევებში თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება კონკრეტული მსჯავრდებულების შეწყალების თაობაზე და რიგ შემთხვევებში ეს გადასცეს ეს უფლებამოსილება იუსტიციის სამინისტროს. ჩვენს შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მოდელი, რომლითაც პრეზიდენტს აქვს შეწყალების ექსკლუზიური უფლებამოსილება, პრეზიდენტს ყავს სათათბირო ორგანო და ეს არის შეწყალების კომისია და არსებითად ამ შეწყალების კომისიის მუშაობის და რეკომენდაციების საფუძველზე ახორციელებს ის ამ თავის უფლებამოსილებას. თუმცა 2014 წლის ბრძანებულება იცნობს ასევე ამ წესიდან გადახვევის შესაძლებლობას და ეს არის პრეზიდენტის მიერ
ყოველგვარი სათათბირო ორგანოს რეკომენდაციების, ყოველგვარი დადგენილი წინაპირობების, გათვალისწინების გარეშე ერთპიროვნულად შეწყალების თაობაზე გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობას. და პრეზიდენტი 2019 წლიდან მთელი ამ 9 თვის განმავლობაში იყენებს სწორედ მხოლოდ აი ამ უფლებამოსილებას, იღებს გადაწყვეტილებას ერთპიროვნულად და პრობლემა ამ შემთხვევაში არ არის ის, რომ პრეზიდენტი ამ უფლებამოსილებით სარგებლობს, უბრალოდ პრობლემა არის ის, რომ ნორმატიულად საერთოდ არ არის მოწესრიგებული, თქვათ, ის პროცედურა, როგორ იღებს ის ამ გადაწყვეტილებას და მთლიანად ეს არის არ განჭრეტადი და ბუნდოვანი. ანი ნასრაშვილი, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტია, ჩვენი სტუმარი, და ვლაპარაკობთ შეწყალების მექანიზმზე. კვლავ ვეხმაურებით იმ, ასე ვთქვათ, საზოგადოების იმ ინტერესს, კრიტიკას, აღშფოთებას დიდი ნაწილის, რაც გამოიწვია საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებამ შეწყალების თაობაზე კონკრეტული მსჯავრდებულებისა. ისიც ეს სია, მე რამდენადაც მახსოვს, ეს სრული სია არ ყოფილა საჯარო. ქვეყნდებოდა სტატისტიკა, ვთქვათ, პრეზიდენტმა შეიწყალა ამდენი, ვთქვათ, მათ შორის ადრე როცა იყო ამდენი ქალი, ამდენი, ვთქვათ, ასეთ დანაშაულში მსჯავრდებული და ასე შემდეგ. ეს ინფორმაცია შეწყალებული პირების შესახებ ბუნებრივია ვრცელდება ეს ეპიზოდურად ცალკეულ პირზე და შემდეგ უკვე იწვევს ეს გარკვეულ რეაქციებს და განსაკუთრებული რეაქციები არ არის გასაკვირი, რომ გამოიწვია მკვლელობაში მსჯავრდებულთა შეწყალებამ. და არის უკვე, ვთქვათ, ცნობილია დაზარალებულების და ოჯახების, ანუ მსხვერპლების ოჯახების პოზიციებიც. ამან კიდე უფრო აწია, ასე ვთქვათ, საკითხი და პოლიტიკური ოპონენტები ითხოვენ კონკრეტულად გამოძიებას პრეზიდენტის გადაწყვეტილების კანონიერების, ხო, რახან გამოძიებაზე ლაპარაკი, მოუწოდებენ პროკურატურას. რამდენად აქვს ამას მესმის აბსოლუტურად მორალური ყველანაირი, ესე ვთქვათ, საფუძველი, მაგრამ რამდენად აქვს ამას სამართლებრივი საფუძველი? რამდენად წარმოგიდგენიათ ასეთი რამ პრაქტიკაში? როგორც უკვე თქვით, რა თქმა უნდა, გვაქვს უფლება ბოდიში, რომ იყოს, კონდეს ინფორმაცია, სასურველია ეს იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე, საზოგადოება მიცოდეს რა მექანიზმით, რანაირად მოხდა ამ პირების შეწყალება, ვინ მონაწილეობდა პროცესში, ამ მექანიზმის განხორციელებაში, რაც არის უცნობი, თუმცა რამდენად აქვს სამართლებრივი საფუძველი იმას, რომ ეს გამოძიება და აღიძრას საქმე? დიახ, როგორც უკვე თქვით, პრეზიდენტის შეწყალების უფლებამოსილება არის მისი დისკრეცია და მისი კონსტიტუციური უფლებამოსილება. ასევე თქვით ისიც, რომ სხვადასხვა შესაძლებლობა არსებობს, ერთი რომ შეწყალების კომისიის რეკომენდაციების საფუძველზე მიიღოს ეს გადაწყვეტილება და ამ შემთხვევაში არის უკვე გაწერილი კრიტერიუმები, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს, მათ შორის ეს არის მსჯავრდებულის ქცევა, მსჯავრდებულის მიერ მოხდილი სოციალის ოდენობა, ოჯახური მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა და ასე შემდეგ. არის მეორე შესაძლებლობა, რომ ერთპიროვნულად მიიღოს გადაწყვეტილება ყოველგვარი დადგენილი პროცედურების მიღმა და ამ შემთხვევაში გვაქვს სწორედ ამასთან საქმე და ამ შემთხვევაში კრიტიკა გამოიწვია სწორედ რიქს სამ საქმეზე მიღებულ მამისმა გადაწყვეტილებამ. სამივე შემთხვევაში საუბარი იყო სიცოცხლის უფლების ხელყოფაზე და ამ შემთხვევაში გაჩნდა სამართლიანი კითხვები, რას დაეფუძნა მისი ეს გადაწყვეტილება. რაც შეეხება და შესაბამისად მის ამ უფლებამოსილების გამოყენების საფუძვლებთან და რაღაც პირად და მიზნებთან და დამოკიდებულებასთან დაკავშირებით გაჩნდა კითხვები. ხო, აბსოლუტურად, ამაზე არ ვშილ, არ განსჯი, ბუნებრივია, აბსოლუტურად გასაგებია ის პოზიციები, რაც ვიხილეთ, მოვისმინეთ და ასე შემდეგ. მე ვკითხულობ და არ ვლაპარაკობ ამ კონკრეტულ პრეზიდენტზე, ამ შემთხვევაში თავად მექანიზმის მომავალზე ვლაპარაკობ. აქვს თუ არა სამართლებრივი საფუძველი, ანუ უფლება სახელმწიფოს, რომ აი ამ ტიპის კითხვების შემთხვევაში გამოიძიოს
გამოიძიოს თუ რას ეფუძნებოდა და ხომ არ იყო ეს იქ გაჩნდა ვარაუდები ხომ ითქვა ანგარებაზე ასევე დასახელდა პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელი და ასე შემდეგ ხომ ხვდებით რას გიქვით დიახ გასაგებია შესაძლებელია რაღაც საფუძვლიანი ეჭვის შემთხვევაში ცხადია არავინ მათ შორის პრეზიდენტიც არ თავისუფლდება პასუხისმგებლობისგან მათ შორის ისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან თუმცა როგორც უკვე აღნიშნა ეს არის ჩემი აზრით ძალიან ფრთხილი საკითხი იქიდან გამომდინარე ეს არის მისი კონსტიტუციური უფლებამოსილება და შესაძლებელია საუბარი იყოს მაგალითად იმ პრეზიდენტის იმპიჩმენტზე მათ შორის თუ რაღაც ინფორმაცია დადასტურებული იქნება რაღაც კორუფციასთან, პირად დაინტერესებასთან დაკავშირებით შესაძლებელია დაიწყოს გამოძიებაც. და ასევე პირველ ნაწილში ჩვენ და ახლაც ასე ამით დავიწყეთ ეს ნაწილიც გადაცემის ლაპარაკობდით ორი პრეზიდენტის ბრძანებულებაზე. რომელიც შეეხებოდა ამ ასე ვთქვათ წეს შეწყალების წეს განსაზღვრავდა დღემდე მოქმედია 2014-ისა და თუ კი ანუ დღეს ვინ არის პასუხისმგებელი თუ არ ვიცი რა დავარქვა ვის აქვს ამისი უფლებამოსილება იმიტომ რომ ლოგიკურად თუ კი ეს არის პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლება და ეს მხოლოდ მისი უფლებაა და ჩვენ გვაქვს პრაქტიკა რომ აი პრეზიდენტი ერთმა პრეზიდენტმა მეორემ ასე ვთქვათ გამოსცა ბრძანებულება ამ წესზე შეწყალების წესზე კვლავაც ეს რჩება ცოტა უცნაურად ჩანს ესე რომ ვთქვათ ის რომ ახლანდელი პრეზიდენტი თუ კი რაიმე მას არ მოსწონს ამ წესში თავად შეცვალოს თავისივე ბრძანებულებით და გამოსცეს მაგალითად 2019 წლის ბრძანებულება ამ წესზე, რომელშიც ჩაწერს იმას, რასაც ჩაწერს. და არაბარებდეს ამას პარლამენტს ერთი და გვახსოვს ასევე ჩვენ ასევე სიტყვიერად ნათქვამი მნიშვნელოვანი არის რატომ ვუსვამ ამას ხაზს რომ სიტყვიერად ნათქვამი გადაწყვეტილება არ არის გადაწყვეტილება. ყველაფერს აქვს თავის პროცედურა და ახლაც თქვათ მორატორიუმი გამოვაცხადა თქვა მან. მანამდე იყო რომ იუსტიციის სამინისტროსთან ისურვებდა იმ ჯგუფის არსებობას რაც არის კომისია. ახლა გუშინ ვისმენთ რომ გარკვეული პრაქტიკა იუსტიციის სამინისტროსთან სხვა გზაც არ არის რაღაცების შემოწმება როგორც ჩანს მაინც საჭიროდ ჩაითვალა წინა შეწყალებაზე და იყო რომ აღდგომის და ახალი წლის შეწყალების დროს წულუკიანმა განაცხადა გუშინ თეა წულუკიანმა იკითხავდა უკაცრავად მოლოდინი მქონდა რომ იკითხავდა აზრს ეს პატიმარი ითხოვს შეწყალებას და ნამდვილად ვთქვათ არის ყავს შვილები არ ყავს ავად არის არ არის და ასე შემდეგ წინა ორი შეწყალებისას შეგვიმოწმებია. ანუ იყო ეს პრაქტიკა და გვითქვამს რომ არა არიტყუება, ნამდვილად ელოდებია მცირეწლოვანი ბავშვები ამა თუ იმ ქალს სახლში. ამ შემთხვევაში ამგვარი კონტაქტიც არ შემდგარა მარიამობის შეწყალებას და პირდაპირ მივიღეთ ხელმოწერილი აქტი პრეზიდენტისგან. და შესაბამისად გათავისუფლდნენ მსჯავრდებულები, ხომ? რამდენად კანონიერი და სამართლებრივია აი განაწილება ეხა გადანაწილება თქვათ ის ელოდება კანონმდებლებისგან გარკვეულ, არ ვიცი, ჩარჩოს თუ რეგულაციას თუ წესებს. განსაზღვრულად მისი გასაკეთებელია თუ შეუძლია დაავალოს თქვათ, არ ვიცი, კიდევ სხვა უწყებას ან დამოუკიდებელ, რა ვიცი, ორგანიზაციას. გუშინდალი მისი განცხადება იყო შემდეგი შინაარსის, რომ მას სურს პარლამენტთან თანამშრომლობა გარკვეული სამუშაო ჯგუფის შექმნა და ამ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში პროცედურულად დახვეწა ამ მექანიზმის. პრეზიდენტის ექსკლუზიური უფლება მოსილება და პრეროგატივა როგორც თქვით შეწყალება. თუმცა მე ვერ ხედავ პრობლემას იმაში, რომ საზოგადოების ფართო ჩართულობით თქვათ დაიხვეწოს და გასწორდეს ის ხარვეზები, რომელიც შეწყალების აი ამ მოქმედ მექანიზმს უკავშირდება და მათ შორის არის კრიტერიუმებთან დაკავშირებით, მათ შორის არის შეწყალების კომისიის წევრთა დაკომპლექტებასთან, ფორმირებასთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც არის ასევე ბუნდოვანი და რომელიც საზოგადოებაში გარკვეულ შემთხვევაში და მათ შორის არა მარტო მოქმედი პრეზიდენტის არამედ
წინა პრეზიდენტის შემთხვევაშიც აჩენდა ხოლმე კითხვებს კონკრეტულ საქმეზე მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. შესაბამისად არ მგონია პრობლემა, რომ თუნდაც პარლამენტთან თანამშრომლობით ეს საკითხები უკეთესად მოწესრიგდეს, მათ შორის მას აქვს ასევე შესაძლებლობა ცხადია, რომ ბრძანებულებით საკუთარი შეხედულებისამებრ მოაწესრიგოს ეს მექანიზმი ისე, როგორც ვთქვათ, მას სწორად მიაჩნია, თუმცა გამჭვირვალობა ამ პროცესში და მაქსიმალური საზოგადოებრივი და დაინტერესებული ჯგუფების ჩართულობა ცხადია ამ პროცესს შესძენს მეტ სანდოობას და ეს არის შეიძლება შეფასდეს მხოლოდ დადებითად. რაც შეეხება ბოლო შეწყალებასთან დაკავშირებულ პროცესს, ბრძანებულებით გაწერილია, რომ შეწყალების კომისიის მოქმედების პირობებში აუცილებელია სხვადასხვა უწყებისგან, მათ შორის იუსტიციის სამინისტროსგან, პენიტენციური სამსახურისგან, შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ინფორმაციის გამოთხოვა იმის თაობაზე, თუ რამდენად შეესაბამება სიმართლეს, მაგალითად მსჯავრდებულის მიერ მოწოდებული ინფორმაცია პრეზიდენტის ადმინისტრაციისთვის. ჩვენ ნახეთ, რომ მეორე შემთხვევაში მარიამობის შეწყალებასთან დაკავშირებით, როგორც ჩანს, იუსტიციის სამინისტროსგან თან არანაირი კომუნიკაცია ამის თავზე არ ყოფილა. ჩვენ ვიცით, რომ შეწყალების აქტი არის ინდივიდუალური აქტი, ანუ გამოიცემა მსჯავრდებულის მიმართ კონკრეტულად და არ არის ეს ამნისტია, რომელსაც აქვს საერთო მოქმედება. შესაბამისად, ამ შემთხვევაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ დეტალურად იყოს შესწავლილი მსჯავრდებულის არამხოლოდ ჩადენილ ქმედებასთან დაკავშირებული საკითხები, ვთქვათ, რა დანაშაულია ჩადენილი, რა სიმძიმის, რაოდენობით აქვს სასჯელი მოხდილი, არამედ ასევე ინდივიდუალურად მისი დამოკიდებულება ქმედების მიმართ, მისი ოჯახური მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა და ასე შემდეგ. ცხადია, თუ ეს პროცესი ამ შემთხვევაშიც არ ყოფილა დაცული და გათვალისწინებული, კიდევ უფრო ბუნდოვანი ხდება მისი მხრიდან აი ამ მექანიზმის გამოყენება. და კონსტიტუციურად ის, რომ ეს არის მისი კონსტიტუციური უფლებამოსილება, ანიშნავს იმას, რომ მან ეს უნდა გამოიყენოს თვითნებურად და ყოველგვარი დასაბუთების გარეშე, ვინაიდან კონსტიტუციური უფლებამოსილებაც გულისხმობს სამართლებრივი სახელმწიფოს მოთხოვნების გათვალისწინებით ამ უფლების და ამ მექანიზმის გამოყენებას. ანუ მას ჰქონდა ამის უფლება, მაგრამ ამდენი კითხვა რომ გაჩნდა და ასეთი, ასე ვთქვათ, განწყობები და რეაქცია რომ გამოიწვია, უნებრივი ამას ჭირდება პასუხი. აი როგორი იქნება ეს პასუხი? ეს კი არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი თავად მექანიზმის ეფექტიანობისთვის და სამართლიანობისთვის სამომავლოდაც. და არამხოლოდ ამ პრეზიდენტის ვადის პერიოდში, თუმცა ხომ აი ის მორატორიუმის ვადაც, ვთქვათ, არ განსაზღვრა მან გუშინდელი განცხადებით და გაუგებარია ეს როდემდე შეიძლება გაგრძელდეს. ასევე არ არის, ჩვენ ვიცით, დადგენილი მორატორიუმის გამოცხადებაც არ იყო საჭირო და ასეთი მძიმე, როგორ ვთქვა, მძიმედ მოსასმენი ინფორმაციის გავრცელება მსჯავრდებულებისთვის, უამრავი ადამიანისთვის, რომლის ერთადერთ იმედადაც შეიძლება რჩებოდეს სწორედ შეწყალების მექანიზმი, რომ მან, როგორც ის თავად აფასებს, ჯავრდებული სამართლიანობას მიაღწიოს. ამიტომ ესეც არის აუცილებელი, რადგან არ არის დადგენილი, რამდენადაც ვიცი, რა სიხშირიდან რამდენი მსჯავრდებული უნდა შეიწყალოს პრეზიდენტმა. მას ამას არავინ უდგენს, შეუძლია მთელი წელი არავინ არ შეიწყალოს, ისე რომ მორატორიუმი არ გამოაცხადოს, მაგრამ ამ იმედის და მოლოდინის გაქრობაც ხო არისო არაფრის მომტანი, გარდა იმისა, რომ ბევრ ადამიანს, ასე ვთქვათ, დაამძიმებდა გულისხმობს ჯავრდებულებს და მათახლობლებს. თქვენ გამოაქვეყნეთ სტატისტიკა ბოლოს ჩათვლით, ხომ? ბოლო გადაწყვეტილების ჩათვლით შეწყალებული მსჯავრდებულებისა. ეს სტატისტიკა აჩვენებს, რომ 60 პირი არის შეწყალებული ქურდობა, ძარცვა, ყაჩაღობა, თაღლითობა, მითვისების ბრალდებით, მუხლებით მსჯავრდებულები, 4 პირი საფინანსო საქმიანობის სფეროში დანაშაულისათვის მსჯავრდებული, 3 მკვლელობისათვის, 8 ნარკოტიკული დანაშაულისთვის, 4 ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების დანაშაული, 3 ქრთამის აღებმიცემა და 9 სხვა ტიპის მუხლები. არ ვიცი ახლა ეს რაიმე დასკვნის გამოტანის კვეთრი არის, ასე ვთქვათ, მეტობა, ქურდობა, ძარცვა, ყაჩაღობა, თაღლითობა, მითვისების ბრალ მუხლებით მსჯავრდებული პირების და შეწყალებულთა სიაში 60 პირი. ყველაზე მეტი ადამიანი. მეტყველებს რამეზე, არ მეტყველებს, არ ვიცი, ესეც პრეზიდენტის გადასაწყვეტია, ვინც იქნება და როგორიც იქნება ის, ხო?
Dear Chemtis, I'm Chemtis, I'm statistic as I am, Shet Albupir test statistic as I'm national of Aniaris, Isman at some bit to Rauden of his charitable Mami Marta, President Shet Albi, the Esaris Otriatas Hutasia Damian Dahlabit, Es Nishno Simas from Chardabulabs out, Ukanas Granisha Zilaboba, I am mechanismit, Gargozil, Samartianabas Miazianda, Shet Albis Mizani, Ararism Holodis from Shet of Marta Jolabakan Hortil, the Haruzian at Iskamus or the Saramet. შეიძლება იყოს ისიც რომ მსჯავრდებული ბოლომდე აცნობი რებს ჩადენილ დანაშაულს და მიაჩნია რომ მან დაიმსახურა მეორე შანსი. შესაბამისად ამ ადამიანებისთვის მიმაჩნია ფიქრობ რომ ყველაზე მძიმე არის მორატორიუმის გამოცხადება შეწყალებასთან დაკავშირებით და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ დაიძრას პროცესი რისი მიღწევას პრეზიდენტ სურს შეწყალების მექანიზმის პროცედურის დახვეწასთან დაკავშირებით იმისთვის რომ მსჯავრდებულები რომელთაც ეს შეწყალების მექანიზმი არის ბოლო საცლებობა სამართლიანობის მიღწევის მათ ეს იმედიც არ წაერთვას და აუცილებლად დასჭირდება მას ჯგუფი ადამიანების რომელსაც ენდობა პრეზიდენტი დაეხმარებოდნენ მეტი ასე ვთქვათ მეტი გადაწყვეტილების მიღებაში სავარაუდოდ ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმია მართლაც და ეხება კონკრეტული ცალკეული ადამიანის ბედს ძალიან დიდი მადლობა ანინას რაშვილს EMC-ის იურისტი მკვლევარი გახლავთ ის მადლობა თქვენ ლაპარაკობს რადიო თავისუფლება